კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გასაუბრეთ, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მიერ გაკეთებულ განცხადებაში რამოდენიმე მიზანმიმართული ტყუილი გავრცელდა. პირველი ის, რომ აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებულია დასკვნა და შენახული იყო 6 თვის განმავლობაში, რა თქმა უნდა ეს ისრულა, იმიტომ რომ საბოლოო სახით ანგარიში მომზადებულია გასული წლის დეკემბერში. მეორე, ასევე გასული წლის დეკემბერში მუშაობა შეუდგა მოქმედი მერი, რომელიც გუბერნატორის პირველი მოადგილის რანგში, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებდა საბინაო სამსახურის მუშაობის კონტროლს და მას არც ევალებოდა აღნიშნული. მესამე და ის, რომ დათნაში მოხსენებულია თითქოს სიტყვები კორუფცია, გაფლანგვა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ისრულა და ეს ემსახურება საზოგადოების, რა თქმა უნდა, არასწორი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის. მეოთხე, მერის მიერ არ მომხდარა წელის გაგზავნა საკრებულოში, სადაც მითითებული იქნებოდა საბინაო სამსახურის მუშაობის დადებითად შეფასება. აქ საუბარი იყო მხოლოდ აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული დასკვნის შეფასებაზე, რაც კარანტინ განსაზღვრული პროცესია. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი მიზანმიმართული იყო საზოგადოების შეცდომაში შეყვანისაკენ, გარკვეული ხარვეზები იქნა მითითებული და გამოვლენილი, რომელიც უკვე შეთანხმებული არის აღნიშნულ სამსახურთან, გაცემული არის შესაბამისი რეკომენდაციები, შესაბამისი ცხრილი არის შედგენილი აღნიშნული რეკომენდაციების შესრულების და ამის მონიტორინგს ჩვენ აქტიურად ვახორციელებთ.